გოგონე ბოცადიცა ცურაუაუზე გაიკეთეთ ეპილაცია დადეკით მაღალ კუსლიან ფეხსაცმელზე და მის ბიკინის ღირსეული სტატუსი თქვენია კონკურსი უკვე მეოთხე წელია ტარდება სტუდია ფავორიტი ყოველწლიურად მის იუნიორის შესარჩევ ტურებს და მის ბიკინის ატარებს არის ასეთი ორგანიზაცია პორტალ მედია ისაკეთებს საერთაშორისო სილამაზის კონკურს მის მსოფლიო პრინცესას და ამისთვის ვირჩევ ჩვენ გოგონას და ვაგზავნით შემდეგ წელს ჩვენ გვაქვს საფინალო შოუ გრიგოლეთში სასტუმრო ანდამაჩი ფიქრობ რომ წლევანდელი წელიც გამორჩეული იქნება სხვა წლებთან შედარებით და წარმატებებს უსურვებ იმიტომ რომ წლევანდელი წლის კონკურსანტები გამორჩეულად ლამაზები და კარგები არიან მის იუნიორის შიდა შესარჩევისა და მის ბიკინის დასკვნით ღონისძიებამდე, რომელიც გრიგოლეთში ჩატარდება, 18 მონაწილე გოგონა წინა საფინალო ჩვენებაზე სასტუმრო ბაზალეთში გამოიყვანეს. ბაზალეთის სასტუმროთა ჯგუფი უკვე არაერთი წელია, რაც მეგობრობს, ასე ვთქვათ, სამოდელოს აგენტო ფავორიტთან, მათ ადრე ჩაუტარებია ჩვენთან ღონისძიება. ფინალურ ეტაპზე ჩვენი სასტუმრო კომპლექსი ბაზალეთის ტბაზე უკვე დააჯილდოვებს ორკაციანი საგზურით გამარჯვებულ გოგონას. Miss Juniors ფინალურ შოუში გამარჯვებული გოგონა ჩეხეთში გაემგზავრება. საშინელი კონკურენციის მიუხედავად მცირეწლოვანი ლამაზმანები ერთმანეთს არეკიშპებიან. Ну მე პირადად არავის მიმართ არ ვარ ესე. კი კონკურენტები ვართ ერთმანეთის, მაგრამ მე ყოველთვის ვარ მეგობრულად. და ყოველს აღვიქვა ისე როგორც მეგობარს. შანსები თითქმის ყოველს თანაბარი გვაქვს, ну რა თქმა უნდა, იმედი მაქვს. ჩემთვის ბევრს ნიშნავს ილომეს კონკურსში მონაწილეობა. ძალიან მოხარული ვიქნები, რა თქმა უნდა, თუ გავიმარჯვებ. შანსები ყოველ თანაბარი გვაქვს, მაქვს იმედი, რომ გავიმარჯვებ. ამ იმედით ვარ მოსული აქ. რთულია, არის დატვირთვა ძალიან დიდი. მე პირადად მის კახეთში 2 საათი გავხდი. კახეთში ჩატარდა ილომეს კონკურსი და იქ გავიმარჯვე. რთული იქნება და გამიჭირდება, მაგრამ სილამაზე მაინც მსხვერპს მოითხოვს. ავანგარდული სამოსით გოგონები დედიკოების, მამიკოების და საქმრო შეყვარებულების წინაშე დასკვნით ცერემონიამდე ბოლოჯერ წარსდგნენ. გრიგოლეთში გამარჯვებული გოგონა ჩეხეთში გაემგზავრება და საერთაშორისო კონკურსში მიიღებს მონაწილეობას. ხოლო ვინც პრიზის გარეშე დარჩება, ბევრს არც არაფერს დაკარგავს. მათ ხომ ისედაც იციან, რომ იყო ლამაზი ქალი ძალიან რთულია.